მაგესალმებით, ზუმერის დღევანდელი მოხრობაში კვლავ სონის გთავაზობთ, მისი Xperia სერიის კიდევ ერთი მოდელით. ეს გახლავთ Xperia C3, მისი ორსიმბალათიანი ვერსია, რომელიც 2014 წლის აგვისტოს თვეში გამოვიდა. Smartphone-ი გამოირჩევა მისი ეკრანის სიდიდით, ის დამზადებული არის IPS LCD ტექნოლოგიით, აქვს 5.5 ინჩი სიდიდე და გაფართოება HD. კვადრატული ინჩი ამ ეკრანზე მოთავსებული არის 267 პიქსელი, რაც საშუალომაჩვენებელი არის. ასევე კარგი გამოსახულებისათვის Sony ამ ეკრანში იყენებს Sony Bravia Engine 4 ტექნოლოგიას და ეგრეთ წოდებულ Trilumnos Display ტექნოლოგიას, რომლებიც სხვადასხვა ფერებს საკმაოდ კარგად გადმოსცემენ. რაც შეეხება ვიზუალურ მხარეს, აქ გვაქვს ქვედა მხარეს და ზედა მხარეს ერთნაირი განთავსების დინამიკები, რომლებიც მობრუნებულ რეჟიმში შემდეგნაირად გამოიყურება. Smartphone-ის ეკრანის მობრუნება უზრუნველყოფს მის გამოყენებას საკმაოდ კომფორტულად. ზედა მხარეს ასევე გვაქვს კამერა, რომელსაც აქვს წინა განათება. კამერა არის 5 მეგაპიქსელიანი, იღებს Full HD ვიდეოს 30 კადრი წამით. მთავარი კამერაც არის 8 მეგაპიქსელიანი, რომელსაც ასევე LED განათება აქვს და იღებს Full HD ვიდეოს. ეს კამერები დამზადებული არის ეგრეთ წოდებული BSI ტექნოლოგიით, რომელსაც Sony გვთავაზობს. BSI ტექნოლოგია გამოირჩევა Sony's Exmor RS სენსორების სერიაში, რომელიც უზრუნველყოფს smartphone-ის კამერით გადაველოთ უკეთეს ფოტო დაბალი განათების პირობებში, ასევე სხვა დეტალებში იჩენს ხოლმე ეს ტექნოლოგია თავს. უკანა პანელზე ქვედა მხარეს ასევე არის Xperia სერიის ლოგო და საკმაოდ დიდი დინამიკი. მარჯვენა მხარზე smartphone-ში მოთავსებული გვაქვს ვერცხლისფერი კანტი, რომელზეც განთავსებული არის smartphone-ის შესართავ გამოსართავი, ასევე ხმის სასაწევ და სტერეო დინაკები, ასევე კამერის აპლიკაციის გასახდელი დინაკი, რომელთაც ასევე შეგიძლიათ ფოტოს დაფიქსირება და გადაღება. ასევე ზედა მხარეს გვაქვს ორივე სიმბალათის მოსათავსებელი ჭრინი, რომელიც შემდეგნაირად გამოიყურება. ჩვენ შეგვიძლია მოვხსნათ იგი და ნახოთ, თუ როგორ თავდება სიმბალათები. გარდა სიმბალათებისა, smartphone-ში მოთავსებული არის მარცხენა მხარეს microSD ბარათის პორტი, რომელიც უზრუნველყოფს smartphone-ის შიდა მეხსიერების გადაცვლას, რომელიც არის 8 გიგაბაიტი SD ბარათით, მაქსიმუმ 32 გიგაბაიტამდე. გვერდით აქ არის microUSB კაბელი შესაერთებელი, ხოლო ქვედა მხარეს გვაქვს თავისუფალი ადგილი. ზედა მხარეს არის 35 მმ მაერთებელი თქვენი პურს ასმენებისათვის. რაც შეეხება სხვა დეტალებს, smartphone მუშაობს Android-ის 4.4 KitKat ვერსიაზე, იგი განახლებადი იქნება Android-ის უფრო ახალ ვერსიამდე. აქ Sony-ის smartphone-ში გამოირჩევა შემდეგი დეტალი, რომ ეკრანის მობრუნებისას ბრუნდება მთლიანი მენიუ. თქვენ კომფორტულად შეგიძლიათ გამოიყენოთ smartphone-ის სხვადასხვა დეტალები. შეგვიძლია მოვინახულოთ smartphone-ის პარამეტრების განყოფილება, რომელიც შემდეგნაირად გამოიყურება. ეს არის სტანდარტული Android-ის ამ ვერსიაში. შეგიძლიათ აქ ყველა მნიშვნელოვანი პარამეტრის შესწორება, მათ შორის არის ბატარეის დაზუგვის რეჟიმები. smartphone-ს აქვს 2500 mAh სიმძლავრის ბატარეა, რაც საკმაოდ ძლიერი მოდელი გახლავთ. ასევე სხვა დეტალები, მაგალითად GPS-ის პარამეტრების ცვლილება. smartphone-ს აქვს GPS-ის მხარდაჭერა და რადგან smartphone-ი არის საკმაოდ დიდი ზომის, ერთი ხელით შესრულებადი ოპერაციების შესრულება შეგიძლიათ. ერთ-ერთი ასეთი ბრძანება გახლავთ შეტყობინებების ცენტრის Home Relax-ზე ორჯერ დაჭერით გამოჩენა, რაც არის საკმაოდ კომფორტული მოსახერხებელი. შეტყობინებების ცენტრში მოდის ყველა საჭირო შეტყობინება. მარჯვენა მხარეს გვაქვს ასევე სხვადასხვა დეტალების სწრაფად გამომძახება. რაც შეეხება აპლიკაციებს, აქ ყველა საჭირო აპლიკაცია გვაქვს, მათ შორის კამერის აპლიკაცია, რომელიც შემდეგნაირად გამოიყურება. კამერის აპლიკაციაში რეჟიმის გადართვით ავტომატურიდან ხედ გასასწორებელზე შესაძლებელია სხვადასხვა პარამეტრების ცვლილება, მათ შორის რეზოლუციის, ანუ იგივე გაფართოების ცვლილება, ასევე განათებისა და სხვადასხვა სცენების ცვლილება, რაც საკმაოდ კომფორტული არის. თუ დავაკვირდებით უამრავი დეტალის შესწორება შეგვიძლია, რაც უკეთეს ფოტოს გადაგაგებინებს. წინა კამერაც ასევე შესანიშნავ ფოტოებს იღებს ვიდეო გადაღების რეჟიმში. წინა კამერა გამოირჩევა HD ვიდეო გადაღებით. რაც შეეხება სხვა დეტალებს, რა თქმა უნდა, Play Store-დან შეგიძლიათ ნებისმიერი აპლიკაციის გადმოწერა. smartphone-ს აქვს Office-ის აპლიკაცია, თუმცა მის შემთხვევაში შეგიძლიათ Microsoft Office-ის აპლიკაციით, რომელიც უფრო მოსახერხებელი არის, ვიდრე ეს სხვადასხვა აპლიკაციები. რაც შეეხება YouTube-ის აპლიკაციას, YouTube-ის აპლიკაციით, როგორც უკვე აღნიშნე, როგორც ფილმების, ისე ვიდეოების ნახვა არის საკმაოდ კომფორტული.
Aici e ceva sfat tehnicuri detalii, smartphone și tehnicuri detalii, nu așa cum le știm, deci aplicații. Și sami duali mușaps Cortex A7 arhitecturi procesorului, să aici 8 virtuali procesori, rămâne standardebule. Qualcomm Snapdragon 800 series chipset-ze, așa va ca un Box. Adreno Samasuti, video amaci care beli, e sorive, arhitectura video amaci care beli sa da procesori sa aici, acum adică popularul. Tun sa adres ARM Holding U, că trebuie sa arhitectura sa cu tauzot, smartphone iar ceam o de la mahala arhitectura sa, ce chiba sistemi de dare, sa chida na sa niște aveți, fără sa parametre bi, baterii ca opileba, smartphone și baterii are sa acum hangzlivi. Acest tom, sami tasi milia pe zeria, tom sa smartphone sa actualita sa putas milia pe sa ci similaris bataria, sensore bi da nam mode sa cu amravi sensori, rom lebit gehmare bat, smartphone gam in tu pro comporturat, smartphone is ecranis mobil nebun rezim si robotukovi sa ubreari sa command comporturis, sa mode lebit cam ultimam punctit, am modul tehnicul de tare bis nahua, asa e ședina, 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 ședina,